ანა ახალაია გვერდება პირდაპირ ეთერში. მე შევეცდები კომენტარი შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში. ამბები, რომელსაც ვაშუქებ ეს ისტორია. თანამედროვეობა, ჩემ თვალწინ, ჩემი მიკროფონით იწერება. პრეზიდენტი გამოვიდა ჩემი შეკითხვებითა და რესპონდენტების პასუხებით, ჩემი ოპერატორის კადრებით. ესავე პირი, ვინც ჩანს, რომელიც დაფარა უსაფრთხოების სამსახურმა თქვენი შვილია. ჩემი შვილია. ახალი ამბები ინფორმაციის უსასრულო სამყაროა და მინდა თქვენ ამ სამყაროს ნაწილი ვართ. რჩებით ადგილზე, აქედან ვაკურდებით პროცესებს. ინფორმაციის მოპოვება და თქვენამდე მოტანა ეს ჩვენთვის ცხოვრების წესია. მე შევეცდები შევიდე ერთ-ერთ ობიექტში და პირადად გავესაუბრო მის მფლობელს. ჟურნალისტი, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება, დაიმახსოვრეთ. ის არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ჟურნალისტი. ეს არის ანა ახალაია. იგებთ ჩვენ, იგებთ თქვენ. ანა ახალაია, პირველის ახალი ამბები. BMG დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში წარმოგიდგენთ მარტოხელად დედისა და მარტოხელა მამის სტატუსი შესაძლოა გაფართოვდეს. მარტოხელა მშობლის სტატუსის ისეთი პირებისთვის მინიჭება იგეგმება, რომლებიც მეუღლის გარდაცვალების შემდეგ შვილს 18 წლამდე მარტოს რდიან. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მზადყოფნას გამოთქვამს ყველა იმ ქალის უფლებების დასაცავად, რომელსაც სექსუალური შევიწროება განუცდია. ორგანიზაცია სიდას თანამშრომლები ხელმძღვანელის ზვიად დევდარიანის მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს განცხადებით ეხმაურებიან. დეტალები რამდენიმე წამში. უკრაინის გენერალური პროკურორი იური ლუცენკო დეპუტატ ნადეჟდა სავჩენკოს დაპატიმრებას აპირებს. ამერიკელი მსახიობი კომედიის დედოფლად შერაცხული მელისა მაკარტი 20 წლიანი კარიერის განმავლობაში პირველად შეასრულებს მთავარ როლს დრამატურ ფილმში Can You Ever Forgive Me? ასე ქვია მარიელა ჰელერის ახალ ფილმს, რომელიც რეალურ ამბავზეა დაფუძნებული და ისრაელის ამბავს მოგვითხრობს. ისრაელი, რომელიც წლების განმავლობაში ბესტსელერების ავტორად ითვლებოდა, წიგნებს ვეღარ აქვეყნებს, ამიტომ გადაწყვეტს თავისი ნაწერები ძველი პოპულარული ადამიანების წერილებად გაასაღოს და ანტიკვარებზე მონადირე ადამიანებს მიიღოს. ველით ახალ ეკრანიზაციას მანამდე ვიგებთ დღევანდელი სტუმრების ვინაობას და საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე ვაკეთებთ კონცენტრირებას რამდენიმე წამში. კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოკში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ვაღიძესთან ერთად. საქართველოს მთავრობამ 2018 წლის 15 მარტის განკარგულებით ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ექსპერტთა ჯგუფში წარსადგენ კანდიდატთა სია დაამტკიცა. საქართველოს მთავრობის მიერ განკარგულების მიღებას წინ უსწრებდა კანდიდატთა შერჩევის სამეტაპიანი პროცესი. ექსპერტთა ჯგუფში წარსადგენი კანდიდატურების შერჩევის წესი გენდერული თანასწორობის, ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის საკითხებზე მომუშავე უწყებათა შორისმა კომისიამ 20 თებერვალს დაამტკიცა. ამის შემდეგ კონკურსის შესახებ ინფორმაცია გამოქვეყნდა ორ სხვადასხვა ვებგვერდზე დაინტერესებული პირებისგან. დოკუმენტაციის მიღების დასრულების შემდეგ შემოდგა კანდიდატურების ასაკის ცოდნისა და გამოცდილების შესაბამისობა შერჩევის წესით დადგენილ კრიტერიუმებთან და 21-დან 6 განაცხადით შეირჩა. 11 მარტს 6-ვე კანდიდატს ჩაუტარდა ტესტირება ინგლისურ ენაში. ტესტირების შედეგების შესაბამისად 6-ვე კონკურსანტმა დააკმაყოფილა კანდიდატთა შერჩევის წესით გათვალისწინებული უცხოენის ცოდნის დონე. 14 მარტს გენდერული თანასწორობის, ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე მომუშავე უწყებათა შორის კომისიის წევრები გაესაუბრნენ 6-ვე კანდიდატს, რომელთაგანაც მათთვის კომისიის
წევრების მიერ მინიჭებული სამშუალო ჯამური ქულების კლებადობის მიხედვით სია გვაქვს ასეთი: ვლადიმერ კერვარიშვილი, ანა არგანაშვილი და თეა ჯალიაშვილი. მარტოხელა დედისა და მარტოხელა მამის სტატუსი შესაძლოა გაფართოვდეს, როგორც უკვე აღნიშნეთ გადაცემის საწყისში. მარტოხელა მშობლის სტატუსის ისეთი პირებისთვის მინიჭება იგეგმება, რომლებიც მეუღლის გარდაცვალების შემდეგ შვილს 18 წლამდე მარტო ზრდიან სტატუსის გადახედვაზე პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფარგლებში შექმნილი სამუშაო ჯგუფი მუშაობს. სამოქალაქო კოდექსის არსებული ნორმის გათვალისწინებით მარტოხელა მშობელი არის მარტოხელა დედის ან მარტოხელა მამის სტატუსის მქონე პირი, რომელსაც ჰყავს ქორწინების გარეშე დაბადებული 18 წლამდე ასაკის შვილი. თუ ბავშვის დაბადების აქტის ჩანაწერში არ არის შეტანილი ჩანაწერი ბავშვის მამის შესახებ, აგრეთვე პირი, რომელსაც ჰყავს შვილად აყვანილი 18 წლამდე ასაკის ბავშვი და რომელიც ბავშვის შვილად აყვანის მომენტში რეგისტრირებულ ქორწინებაში არ იმყოფებოდა. მარტოხელა მშობლის სტატუსის გაუქმების საფუძველია ბავშვის დაბადების აქტის ჩანაწერში მეორე მშობლის შესახებ ჩანაწერი შეტანა, შვილის მიერ 18 წლის ასაკის მიღწევა, აგრეთვე საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული სხვა გარემოება, რომელიც მარტოხელა მშობლის სტატუსის ქონას გამორიცხავს. ქალთა მოძრაობის წევრი ბაია პატარაია საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის კონკურსს ეთიშება. აღნიშნული შესახებ ბაია პატარაიამ სოციალურ ქსელში დაწერა. მე ვეთიშები საზოგადოებრივი მაუწყებლის კონკურსს წერს პატარაიაში. გახსენებთ, რომ სახალხო დამცველის მიერ სამეურვეო საბჭოს წევრობაზე წარდგენილმა ზვია დევდარიანმა აგრეთვე საკუთარი კანდიდატურა მოხსნა, მანამდე ქალთა მოძრაობამ განცხადება გაავრცელა და პარლამენტს მოუწოდა სახალხო დამცველის მიერ სამეურვეო საბჭოს წევრობაზე წარდგენილ ზვია დევდარიანს მხარი არ დაუჭიროს. როგორც ქალთა მოძრაობის საგანგებო მიმართვაშია ნათქვამი, ზვია დევდარიანი მხილებულია სექსუალური შევიწროების 10-მდე შემთხვევაში. ცნობისთვის 13 მარტს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის 14 კანდიდატთან გასაუბრება გაიმართა. გასაუბრების შემდეგ 14-დან 12 კანდიდატი შეირჩა. მათ შორის იყვნენ ბაია პატარაია და ზვია დევდარიანი, როგორც უკვე აღნიშნეთ. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მზადყოფნას გამოთქვამს ყველა იმ ქალის უფლებების დასაცავად, რომელსაც სექსუალური შევიწროება განუცდია. გსურს ყველა ქალს, რომელსაც სექსუალური შევიწროება განუცდია, გამოუცხადოთ საჯარო მხარდაჭერა და გამოვთქვათ მზადყოფნა, გამოვიყენოთ ყველა სამართლებრივი გზა მათი უფლებების დასაცავად, წერია საიას მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ქალთა მოძრაობამ ზვია დევდარიანი არქამდე ქალის შევიწროებაში დაადანაშაულა, მოგვიანებით მათ დევდარიანმა უპასუხა და თქვა, რომ ეს მის მიმართ ზეწოლა და შანტაჟია. ამასობაში ორგანიზაცია სიდას თანამშრომლები ხელმძღვანელი ზვია დევდარიანის მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს განცხადებით ეხმაურებიან და აღნიშნავენ, რომ გამორიცხულია ორგანიზაციის რომელიმე თანამშრომელმა, მათ შორის აღმასრულებელმა დირექტორმა თანამდებობა თანამშრომის საყვანის ეტაპზე არა მართლზომიერად გამოიყენოს. თანამშრომლები მიუთითებენ, რომ გმობენ ყოველგვარ მათ შორის სექსუალური ხასიათის შევიწროებას და სჯერათ, რომ ყველა ქალს უნდა ჰქონდეს საშუალება აიმაღლოს ხმა, დაიცვას საკუთარი და სხვისი უფლებები და ხელი შეუწყოს მსგავსი ფაქტების გამოვლენას და აღმოფხვას. მათი თქმით, ორგანიზაციაში არსებობს სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლის გაწერილი პოლიტიკა და საჩივრის მექანიზმი, რომლის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ თანამშრომელს. და მორიგი საინტერესო ინფორმაცია, პარიზში საქართველოს პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი საფრანგეთის ეროვნული ასამბლეის პირველ ვიცე-პრეზიდენტ კარლ ბონარს შეხვდა. ინფორმაციას საქართველოს პარლამენტის პრესამსახური ავრცელებს. შეხვედრის ფარგლებში მხარეებმა განიხილეს ორმხრივი და მრავალმხრივ ფორმატებში არსებული თანამშრომლობის არაერთი პრიორიტეტული საკითხი. საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერმა ფრანგულ მხარეს გააცნო ქვეყნის შიგნით განხორციელებული რეფორმების, სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერებისა და ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. მან განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების კუთხით შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე, რაც რჩება საქართველოს მთავრობის მთავარ გამოწვევად. საუბარი ცალკე შეეხო ვიზო რეჟიმის კონტექსტში დადებითი დინამიკის შენარჩუნების კუთხით ინიცირებულ ნაბიჯებსაც, ასევე განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა ქალთა უფლებებისა და პოლიტიკურ ცხოვრებაში ქალთა ჩართულობის გაზრდისკენ მიმართულ ინიციატივებზე. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირინა ფრუიძე თელავის ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების მუნიციპალიტეტების მედიის, აკადემიური წრეების, საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. ირინა ფრუიძემ ისაუბრა გენდერული თანასწორობის მნიშვნელობასა და გამოწვევებზე, ქალთა პოლიტიკური ჩართულობის აუცილებლობასა და იმ საჭირო ღონისძიებებზე, რაც უნდა გატარდეს თანასწორობის მისაღწევად საქართველოში. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ კანონპროექტი, რომელიც სავალდებულო კვოტების დაწესებას ეხება, არის დროებითი მექანიზმი თანასწორობის მისაღწევად და აპრობირებული საერთაშორისო პრაქტიკა. ფრუიძემ ასევე ხაზი გაუსვა საქართველოს პარლამენტის გენდერული თანასწორობის მუდმივი მოქმედი საბჭოს სამოქმედო გეგმის სტრატეგიის და საბჭოს მიერ განხორციელების საქმიანობის შესახებ. არტ გალერეაში ამასობაში ლიკა ქავჟარაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი გამოფენა გაიხსნა. მაკან ასლიშვილის ფერწერა, გრაფიკა, კოლაჟი, პოპ-არტი და ვინტაჟური კოსტიუმები ავტორის შემოქმედების სხვადასხვა ეტაპზეა შექმნილი. გამოფენაზე დამთვალიერებელი განსხვავებული ტექნიკის შექმნილ ნამუშევრებსაც ეხილავს. ლიკა ქავჟარაძე აბაშიძის ქუჩაზე თავის საცხოვრებელ სახლში 11 ოქტომბერს გარდაცვლილი იპოვეს. გვახსოვს ეს ფაქტი ოჯახის ახლობლებმა მსახიობის გარდაცვალების მიზეზად გულის პრობლემები დაასახელა. ყოფილა ეს თემა სწორედ ქალების ნარატივის მთავარი თემაც.
და მერილენდელი ქალების ერთმა ჯგუფმა ნახმარი პოლიეთილენის პარკებით ხალიჩების ქსოვა დაიწყო. ნარჩენების შეგროვებით და გადამუშავებით ისინი გარემოსაც ეხმარებიან და უსახლკაროებს ცივ და ზოგჯერ სველ ქვაფენილზე წამოსაწოლად მოსახერხებელ ხალიჩას უსასყიდლოდ უმზადებენ. ამერიკის ხმის ჟურნალისტი გია მელიქიშვილი მოგვითხრობს საინტერესო სიუჟეტით, საინტერესო ამბავს. კეთლინ ბარკერი მერილენდის ქალაქ ფრედერიკის საქველმოქმედო ორგანიზაციის მუსი ყველაზე ახალგაზრდა წევრია. ხაისნაღით ქსოვა მისი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი საქმიანობაა. თავიდან მინდოდა თანხა ქუდების და მოსასხამების მოსაქსოვად მომეგროვებინა. აქ ძირითადად ამგვარი საქმიანობით ვართ დაკავებული. დედა მოსახლკაროებისთვის ხალიჩების მოქსოვა შესთავაზა. ძაფის ყიდვის ნაცვლად ნახმარი პოლიეთილენის პარკები შეარჩიეს, რომელიც მეორადი გადამუშავებისთვის გროვდება. უწვრილესი ძაფითაც მიქსოვია და ძალიან მსხვილითაც მიცდია, მაგრამ ეს სულ სხვა ტიპის მასალაა, წელვადია. თან ყულფიდან უკანაც ვერ ამოიღებ. ამიტომ დასაწყისში მასალასთან მორგება ყველას გაგვიჭირდა. პირველი ხალიჩის მოქსოვას ალბათ 40-50 საათი მოუნდი. ამოცნაური მასალით ქსოვის რიტმის აწყობა იოლი საქმე არ იყო. ახლა 1 წლის შემდეგ დრო განახევდა და დაახლოებით 20 საათს ანდომებს. ერთი ხალიჩის მოქსოვა საშუალოდ 700 პარკი სჭირდება. მაგრამ მანამდე ყველაფერი ნახმარი პარკების შეგროვებით იწყება. შემდეგ ქალები მათ ფერების მიხედვით აფასოებენ. ძირითადად გვაქვს თეთრი, ნაცრისფერი, ყავისფერი და ცისფერი ხალიჩები, მაგრამ რა თქმა უნდა მოქსოვა ნებისმიერი ფერით შეიძლება. გაბრტყელების შემდეგ პარკს ზედა და ქვედა ნაწილს ვაჭრით. ვიტოვებთ მარტო შუას, სწორ ნაწილს, რომელსაც ზონრებად ვჭრით. ზონრებს ერთმანეთს გადავაბამთ და ერთ დიდ ბურთად, გორგლად დავახვევთ. ორგანიზაცია მუსი 1988 წელს მამაკაცებმა დააარსეს და ის ძირითადად მოზარდებსა და პენსიონერებს ეხმარებოდა. მუს ახლა ფილიალები 50-ვე შტატში და უცხოეთშიც აქვს გახსნილი. მოგვიანებით მართლ საბჭოში ქალების რაოდენობამ თანდათან იმატა. ისინი აწყობენ სახსრების მოსაზით საღამოებს და ეხმარებიან საზოგადოების დაუცველი ნაწილის სხვადასხვა ჯგუფს. ბრენდა ბელი საკუთარი ორგანიზაციის მეშვეობით, რომელიც უსახლკაროებს საკვებით და თავშესაფრით უზრუნველყოფს, ხალიჩების დისტრიბუციას კურირებს. ძალიან კომფორტულია, უფრო თბილად არიან. ტანზეც შემოიხვევენ დღის განმავლობაში. ისეა მოქსოვილი, რომ გადასატანადაც იოლია, შეუძლიათ დაახვიონ და მხარზე გადაიკიდონ. კარგი გამოხმაურებების გამო ქალები ახალი ხალიჩების ქსოვას აგრძელებენ, თან საკუთარი წვლილი გარემოს დაცვაშიც შეაქვთ. დედის მზრუნველობით დაბადებული ბიზნეს იდეა და ბევრი მშობლისთვის სასარგებლო შედეგი, პროფესიით ბევრი მიმართულება, სხვა შორის საინტერესო გარდასახვა დღევანდელ გადაცემაში სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ბარბარე გალდავა ამბის თხრობთ შემოგვიერთ და გავაგრძელებთ აუცილებლად ეთერში საუბარს. ბარბარე, ჩვენ იმდენად საინტერესოდ საუბრობდით ეთერს გარეთ, რომ ვერც მივხვდით როგორ შევედით ეთერში. თუმცა ეს არის სწორედ პირდაპირ ეთერის ხიბლი, დამეწმუნებით ალბათ აქვე და დამეთანხმებით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოიცანეთ. ბარბარა, იმდენად გადატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვს. ცალკე ოჯახში, ცალკე საქმიანობაში, ბიზნეს მიმართულებაში, იმდენად აქტიური ცხოვრების წესით გიცხოვრია, აქამდე ესეც ვიცი სხვადასხვა მიმართულებით, რომ ეს თქვენთვის ნამდვილად ჩვეული ამბავია. მაგრამ რაც შეეხება ახალ მიმართულებას, ახლაც აგრძელებთ ბავშვებთან თამაშების მოფიქრებას სახლის გარემოში, თუ მთელი თამაშის დრო წაიღო კარაველამ? არა, ბავშვებთან თამაშის გარეშე არ შეიძლება. არ მაპატიებენ. კერვის დროსაც კი ზოგჯერ გულზემას ხედან და რაღაც ძლებელია, იმიტომ რომ იმდენად ბევრი დრო მიაქვს ალბათ დღევანდელ თქვენ საქმიანობას, რომ ბავშვებიც აუცილებლად უნდა იყვნენ ჩართულები. საქმე და თამაში მოკლედ. აი, ამის შეთავსება ყველაზე რთული მე თუ მკითხავ, ამიტომ დავიწყე სწორედ ასე საუბარი, დედის მზრუნველობით შექმნილი ბიზნესი. ბარბარე, ოდესმე გიფიქრიათ, რომ ბიზნესმენი გახდებოდით? არა, ეს ეხაც ვერ ვაღიარებ საკუთარ თავს ბიზნესი. მე გაღიარებ. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სტარტაპია, ჩვენი მაყურებლისთვისაც იქნება საიმედოდ და მნიშვნელოვნად დამაფიქრებელი სწორედ, რომ აი ასე უცბად დაბადებული იდეით შეიძლება წარმატებული საქმე შექმნას, რომელიც არ მხოლოდ საქართველოშია წარმატებული, არამედ საზღვრებს გარეთაც. ვფიქრობთ, რომ უცბად დაბადებული იდეა სწორედ და სწრაფი მოქმედება შესაძლებელია სუპერ წარმატებული შედეგით დამთავრდეს. მე მამოტივირებელი ფრაზით მინდა შემოვიფარგლოთ ახლა ჩვენი მაყურებლისთვის. ვფიქრობ, შრომა აუცილებლად დაფასდება. ის რასაც მთელი გულით აკეთებ, აუცილებლად უნდა დაგიფასდეს. ამას ვფიქრობ და ვცდილობ, რომ ყველაფერი მთელი გულით და სულით გავაკეთო. და სწრაფად დაბადებული იდეა სწრაფადვე მოვარახჭინეთ. კიდევ რა იდეები გებდებათ საქმის პარალელურად? რა სახით გამრავალფეროვნება კარაველა?
კარაველა ალბათ კარვები აუცილებლად ანუ დაიხვეწება რაღაცეები ანუ ხელნაკეთი რაღაცები კიდე ანუ მინდა რომ ისერებით მოვრთო რაღაცა ისეთი იყოს ოღონდ აუცილებლად ფიქრობ ბავშვების უსაფრთხოებაზე და არ მინდა რომ ისეთი იყოს ანუ სათამაშოებსაც ვკერავი ნაჭრებისგან მაგრამ მინდა რომ რაღაცა ღილით თვალი გავუკეთო და მე ვფიქრობ რომ შეიძლება ღილი ბავშვმა მოაძროს და გადაყლაპოს და ამიტომ მიგლ თავს ვიკავე ყველაფერს რაც გავაკეთებ იქნება აუცილებლად ბავშვებისთვის და უსაფრთხო რაც თავარია იმიტომ რომ პირველს ჩემი შვილები ტესტავენ ხოლმე და ვიცი რა რაზე წამსვლელები არიან ამიტომ ისე ანუ სწავლობ და მინდა რომ რაღაცა ბავშვების ხაზი გავაკეთო რაღაც ლამაზ-ლამაზი რაღაცები შევუკერო გავუკეთო ხელითაც და ასე შეიძლება პარალელურად სწავლობთ კიდეც პარპარე როგორც ვიცი სწავლობ სახელმწიფო დაფინანსებით საზოგადოებრივ კოლეჯ მერმისში სამკერვალო საქმიანობაზე უკვე 1 წელია და რავი ძალიან ყოფილი ვარ და რა მოუწოდებ ყველას ვისაც ანუ ასაკი შეუზღუდავია რაც თავარია კურსელები მყავს რა 1-58 წლის 59 წლის და აი ძალიან კარგია მართლა ძალიან კაი გარემოა სწავლა რაც თავარია ანუ ძალიან მოთხოვნადი და ჩართულობა მაღალია ბევრი ჯგუფელი ყავთ ამ მიმართულებაში კი ახლა არ ვიცი აი პედაგოგიური სამუშაო გრაფიკი ჩვენ პრინციპში დავარღვიეთ იმით რომ ქალების ნარატივში მოგიწევთ ხო დღეს ვაცდენ და იმედია მაპატია შეუძლებელია რომ არ გაუზიაროთ ის მაგალითი რომელიც ბარბარეს აქვს ნამდვილად დამწყებ ბიზნესმენებს არა მხოლოდ ბიზნესმენებს იმ საქმიანობის წარმატებით წარსამართად რომელიც არჩეული აქვს უკვე ნებისმიერ ჩვენთაგანს არის თუ არა თქვენი ბრენდი განსაკუთრებული ნიშა საქართველოში თუ ხდება მსგავსი პროდუქცია და როგორია სოფლიო მაგალითები ანუ 2 წლის წინ შევკერეთ ბავშვებისთვის კარავი მაშინ როცა დავდე ინსტაგრამს ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და იმის მერე გამოხმაურების მერე მოვიძიე მოვიკვლე ბაზარი როგორც იტყვიან და არავის არ ქონდა მსგავსი რაღაცა შეკერილი და ვიფიქრე რომ მეთქი რატომაც არ ვცდი და სხვებსაც გავახარე თქო სხვა ბავშვებსაც და მე რო დავიწყე ანუ შარშან ზაფხულში უკვე გასაყიდად რო შევკერეთ კარვები მე უკვე გამოჩნდნენ კონკურენტები ესე ვთქვათ მცირედი სახით იმიტომ რომ ანუ ვინც ბავშვების ხაზით რაღაცებს აკეთებდა ინტერნეტიდან აღებული რაღაც კარვების ფოტოები დადეს და შესთავაზეს მომხარებელს რომ აი ჩვენც თანაც შეგიძლიათ მსგავსი შეგვიკვეთოთ მაგრამ არ ვიცი რამდენად განვითარდა მაგათი ბიზნესი ამ კუთხით იმიტომ რომ მამოტივირებელიც არის კონკურენცია ბაზარზე კი რომ ჩვენ ხარისხი არ დავაგდო და უფრო მოტივირებული უცხოელები რამდენად აქტიურობენ პროდუქციის შეკვეთისას როგორ ხდება საერთოდ რეალიზაცია უცხოელებს არავის შეუკვეთიათ მაგრამ მქონია ორი შემთხვევა ქართულმა ბებია და ბაბუამ წაუღეს გერმანიაში ეხლა ვაგზავნი ნიუ-იორკში ანუ როგორც ხდება ხოლმე ქართველებს ეს ჩვენი ხელსაქმე და ნამუშევრები ყოველს გონია რომ აი ამის გაკეთებას რა უნდა ჩვენ ხო ყველაფერში მაგრები ვართ და უცხოელები ხო ნუ უცხოელები უფრო აფასებენ ხელსაქმეს და ნუ ხანხითაც რა თქმა უნდა მეტი უცხოეთში ძალიან დიდ წარმატებას მალევე მიაღწევთ საქართველოშიც უცხოეთის წარმატების შემდეგ ან მანამდე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მანამდე სატელევიზიო პლატფორმა სწორედ იმას ემსახურება რომ მაგალითები გავიზიაროთ გავითვალისწინოთ რა თქმა უნდა ვიამაყოთ იმ მნიშვნელოვანი წარმატებული ნაბიჯებით რომელიც გვაქვს და გავაზიაროთ უკვე არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არამედ საზღვრებს გარეთაც ცხადია რა მასალას იყენებთ პარპარები უკვე დეტალიზაციაზე გადავალთ თუ შეიძლება ჩემი კარვები ყველანაირად უსაფრთხოა პატარებისთვის ქსოვილი რისგანაც ვკერავ არის ბამბის ქსოვილი და ტილოს ქსოვილი ორივე ნატურალურია ორივე სუნთქავს სიმყარისთვის ანუ ხე არის ანუ ჯოხი ჩვეულებრივ ჯოხები არის ხის და სირბილისთვის ვიყენებ ანტიალერგიულ სინთიფონს რითიც ბალიშებს და ამ ძირსასამართლეებს ვარბარებს წარმოუდგენლად მეჩვენება ამდენი საქმის შეთავსება ერთი ადამიანისთვის ამდენი შეკვეთის ფონზე, არ ვიცი, ძალიან რთულია, თუმცა ისე აქვს ბარბარეს ხელი გაწაფული, უკვე რომ კარვების გორადგება ერთი ხელის მოსმით. რამდენი დრო მიაქვს თქვა თითო კარავის შექმნას და ზომა თუ სტანდარტული? ზომა სტანდარტული დაწესებული მაქვს მე მოკლედ ასოციაციაზე ვკერავ ლეიბს, ანუ სტანდარტულ ლეიბს და შემდეგ ნუ კარავს შლით ხოლმე, მაგრამ მიკვეთავენ უფრო დიდსაც, ამისაც 3 პატარა ყავს, 4 ყავს და ნუ ზომაში გაზრდა პრობლემა არ არის ხოლმე, ანუ მაგასაც ვაკეთებ ხოლმე. თუმცა უფრო მეტი
დრო მიაქვს? უფრო მეტი დრო მიაქვს, რა თქმა უნდა, უფრო შრომატევადია. აი, როგორ ახერხებ, როგორია დღის რეჟიმი? სწავლა, ოჯახი, ორი არაჩვეულებრივი ბავშვი? ბავშვების დაბინავება, ბაღში, შემდეგ კოლეჯში გავრბივარ და როცა დავბრუნდები, სახლის საქმეს და მე ალბათ ღამეების გათენება მიიწევს ხოლმე. ალბათ თუ დარწმუნებული ხარ, ღამეების გათენება გიწევს. და მე მეხმარება ძალიან დიდი მადლობა მას ამის აჯანყებას. ჩვენ სპარბალობას გადავუხდით, კეთილი საქმისთვის ახმარებას. მაღაზიის შექმნას არ გეკმავთ ბარბარე? მაღაზიას ვერ დავარქვი, მინდა რაღაც სახელოსნოს ტიპის შექმნა, იქვე ვიმუშაო და იქვე მქონდეს შოურუმის მსგავსი რაღაც, რასაც შემკარვებს იქნება თუ ხელნაკეთი ნივთები, რაც კი გამიკეთებია და გამიჩუქებია და კიდევ აპირებ გაკეთებას, ყველაფერი რომ გამოფრინდა და თან გავყიდოთ. თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი რა არის? ჩემი პირველადი პროფესია არის სამედიცინო კოლეჯი დავამთავრე და ექიმი ბიზნესმენი. მე და უფრო ესე ვიტყვით, მაგრამ რაღაცა მაგ. თუმცა მას შემდეგ ძალიან ბევრი სტიგული აღმომაჩნდა. შეითავსეთ. კი, ანუ სულ მუშაობდი სტუდენტობიდან დაწყებული, ანუ ჩემი პატარა საფეხურიდან დაწყებული, მართლა ბოლოს ვიყავი საკანცელერიო ფირმაში, დირექტორის წარმომადგენელი ვიყავი, კი, მენეჯმენტში. თქვენს გულს სუსტ ნამდვილად ვერ დავაქმნო ბარბარე. სულტყვილად თქვით, სუსტი გული მაქვსო. ერთი თამაში საბანკო საქმე, ფინანსები, მენეჯმენტი და ბიზნესი, რა თქმა უნდა, ახლოს არის. მედიცინა და ბიზნესი ცოტა ძალიან ბევრი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებიც, რომელიც შემდეგ წარმატებულია ბიზნესშიც, მათ შორის. ბარბარე, ერთი თამაში სტუდიაშიც მოვიფიქროთ, რა იქნება იდეა დაგვებადოს. აი შეგვიძლია სამომავლო სტუმრობის დროს მოვიფიქროთ, მანამდე ვიფიქროთ და ვითამაშოთ პირდაპირ ქალების ნარატივის სტუდიაში. რა არის უახლოესი ნაბიჯი და სამომავლო გეგმა, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიკითხო მომდევნო სტუმრობისას? უახლოესი ნაბიჯი ალბათ ის, რომ ჩემი კუთხე მქონდა ძალიან მინდა. ეხლა სახში ვაკეთებ ამ ყველაფერს და მირეკავენ ხოლმე და მაღაზია გაქვს, სად ვნახოთ და სად მოვიდე და ვეპატიჟები ყველა სახში. რა კარგია, ფინჯან ყავაზე ბარბარესთან. სიამოვნებით და ის რა ქვია, ანუ პირობები რა მინდა რომ შევიქმნა უფრო უკეთესი გარემო, სავარაუდოდ რაიმე ფართს მოვიძიებ და გავაკეთებთ ჩვენს სახელოს. ასეც იქნება სახელოსნოს მოლოდინში. სულ მალე მოვიკითხავ სხვათა შორის ამ შედეგს და აუცილებლად განვიხილავთ უკვე ქალების ნარატივში იმ შედეგს, რომელიც დაისახეთ მიზნად და ბარბარე დაისახავს მიზნად. ამის ყოველთვის აღწევს თავის მიზნს. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, მნიშვნელოვანი მაგალითის განზიარებისთვის, წარმატებებს გისურვებთ საქმიანობაში. ბარბარე გალდავა, სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი, რომელსაც კიდევ სხვადასხვა მიმართულება ჰქონია შეთავსებული ცხოვრებაში და კიდევ მრავალ შეითავსებს და კარაველას წარმატებასაც აუცილებლად მოვიკითხავთ ჩვენს პროექტებში. სულ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთ. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. შენ როგორ ფიქრობ, როგორი იქნებოდი საუკუნეზე მეტი რომ გეცხოვრა? არსიკოლა, ამერიკული გემო 1905 წლიდან. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizon-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Gulf Club. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია, ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125 სახლი თბილისის შუაგულში. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველა საზღვარშის.
კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. უცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადორსი. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი, ეს ბედნიერება. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. კბილისრიდე სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden Batumi ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმავლობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30. საქართველომ რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონაპოვარია. ვიცოდეთ, ამ მონაპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის საკრძალვაა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. Android-ის სისტემით Nokia სახელი ბიუჯეტური smartphone. მხოლოდ სავაჭრო სახელგოლეთიანი ჰოლოგრამით 299 ლარად. შეიძინეთ განვადებით ონლაინ მაღაზიაში. გოლეთიანი წერტილი G. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. უკრაინის გენერალური პროკურორი იური ლუცენკო დეპუტატ ნადეჟდა სავჩენკოს დაპატიმრებას აპირებს და პარლამენტში ტერაქტის მოწყობის დაგეგმვაში ადანაშაულებს. გამოძიებას აქვს უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ უკრაინელი დეპუტატი ნადეჟდა სავჩენკო პირადად გეგმავდა, პირადად აძლევდა ბრძანებებს საბრძოლო ყუმბარების გამოყენებით პარლამენტის დარბაზში ტერორისტული აქტის მოწყობის შესახებ. ისინი სამთავრობო და თანამდებობრივი ლოჟის აფეთქებას ნაღმტყოცნების საშუალებით პარლამენტის შენობის გუმბათის ჩამოშლას გადარჩენილი ადამიანების მიმართულებით კი ავტომატებიდან ცეცხლის გახსნას გეგმავდნენ, განაცხადა ლუცენკომ პარლამენტის ხდომაზე სიტყვით გამოსვლისას. მისივე თქმით, ის პარლამენტ სავჩენკოსთვის დეპუტატის ხელშეუხებლობის მოხსნის თხოვნით მიმართავს. 2014 წლის 25 დეკემბრიდან ის ასევე ევროპის საპარლამენტო ასამბლეის უკრაინის დელეგაციის წევრია. 2015 წელს სავჩენკოს უკრაინის გმირის წოდება მიენიჭა დონბასში. ნადეჟდა სავჩენკო აიდარის ბატალიონში იბრძოდა, ვიცით, 2014 წლის 17 ივნისს სავჩენკო რუსმა ბოევიკებმა დააკავეს. რუსულმა მხარემ ის ორი რუსი ჟურნალისტის მკვლელობაში
დაადანაშაულა და დონეცკის საქალაქო სასამართლომ მას 22 წლიანი პატიმრობაც მიუსაჯა. გვახსოვს ეს პროცესებიც ცხადია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში მის მხარდასაჭერად ფართომასშტაბიანი აქციები იმართებოდა. 2016 წლის 25 მაისს სავჩენკო რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა შეიწყალა. 48 წლის მომღერალმა და მსახიობმა ჯენიფერ ლოპესმა კარიერის დასაწყისში მასზე სექსუალური ძალადობის შესახებ ჰარპერს ბაზრისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. სხვა ქალების მსგავსად მეც ვიყავი სექსუალური ძალადობის მსხვერპლი, ჩემს ერთ-ერთ პირველ ფილმზე მუშაობისას ხელმძღვანელმა მითხრა გამეხადა მაისური, მაგრამ მე ეს არ გავაკეთე. როცა ამ შემთხვევაზე ხმა ამოვიღე, ძალიან შეშინებული ვიყავი, მახსოვს როგორ მიცემდა გული და ვფიქრობდი რა გავაკეთე. მე ამ კაცმა დამიქირავა, სინამდვილეში კი ვიცოდი რომ მე მართალი ვიყავი. ჯენიფერ ლოპესი სექსუალური ძალადობის გასაპროტესტებლად საზოგადოების წინაშე უკვე არაერთხელ წარსდგა, სხვათა შორის ის აქტიურად არის ჩართული კამპანიაში MeToo. ვატიკანის კათოლიკურ ეკლესიაში მომსახურე ქალებისთვის შრომის ანაზღაურებას თხოვენ. ვატიკანის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად რომში პრისილას კატაკომბებში აღმოაჩინეს ფრესკები, რომლებიც ძველი წელთაღრიცხვით 230-240 წლებით თარიღდება. ფრესკებზე გამოსახული ქალები სავარაუდოდ მღვდლები არიან, ქალთა უფლებების დამცველების თქმით, ძველ ქრისტიანობაში სასულიერო პირები ქალებიც ხდებოდნენ ხოლმე. ქალთა უფლებების დამცველებს ვატიკანიც გამოეხმაურა და თქვა, რომ ეს მხოლოდ ზღაპრებია სექსუალური შევიწროების გამო დაწყებული კამპანიის MeToo-ს ფარგლებში შედგა პეტიცია, რომლითაც კამპანიის მხარდამჭერები ვატიკანს კათოლიკურ ეკლესიაში მომსახურე ქალებისთვის თანხის გადახდას მოითხოვენ. კერძოდ, ქალთა უფლებების დამცველები ამბობენ, რომ ეკლესიაში მომსახურე ქალები მღვდლებსა და სასულიერო იერარქიის მაღალ პირებს ურეცხავენ საჭმელს უკეთებენ, რისთვისაც მათ არაფერს უხდიან. 2017 წელს ჰოლივუდში სექს სკანდალი აგორდა, რომლის მთავარი გმირი პროდიუსერი ჰარვი ვაინშტაინი იყო. გვახსოვს სკანდალური საქმის შესახებ მასალები თითქმის ერთდროულად გამოქვეყნდა ორ წამყვან ამერიკულ გამოცემაში, The New York Times-ში და The New Yorker-ში. ეს თემაც არაერთგზის გაგვიხილავს ცხადია ქალების ნარატივში. ამასობაში არგენტინაში აბორტის ლეგალიზებას აპირებენ. არგენტინის პარლამენტში სხვადასხვა პარტიიდან ათეულობით დეპუტატმა წარადგინა კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს აბორტის ლეგალიზებას ქვეყანაში. კონგრესის ქვედა პალატის 70-მდე დეპუტატმა წარმოადგინა კანონპროექტი, რომელიც არგენტინაში ქალებს მისცემს უფლებას შეწყვიტოს ორსულობა პირველი 14 კვირის განმავლობაში, ნათქვამია მოხსენებაში. არგენტინაში ისევე როგორც სხვა ლათინური ამერიკის ქვეყნებში აბორტის გაკეთების უფლება იძლევა კონკრეტულ შემთხვევებში, როგორიცაა გაუპატიურება ან დედის სიცოცხლესთან შეუთავსებელი მდგომარეობა, თუმცა ეს მოითხოვს მოსავარქლის ნებართვას, რომლის მიღება შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში ელოდო ან საერთოდ არ მიიღო. უფლებადამცველი ჯგუფები მუდმივად აკრიტიკებდნენ ამ მდგომარეობას, თუ კანონპროექტს კონგრესის ქვედა პალატაში მიიღებენ, ის დასამტკიცებლად კონგრესის უფრო კონსერვატიულმა ზედა პალატამ უნდა დაამტკიცოს. არგენტინაში კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს აბორტის ლეგალიზებას, 6-ჯერ იყო წარდგენილი კონგრესში, თუმცა ახალი კანონმდებლობის მიღების შანსი გაიზარდა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა მაურისიო მაკრიმ ამ თემაზე დებატების გამართვის მსაობა გამოხატა. ბევრი შვილის გაჩენა ქალების კბილებისთვის საზიანოა, კერძოდ ისინი კარგავენ საშუალოდ 4 კბილს მესამე შვილის გაჩენის შემდეგ. ასეთ დასკვნამდე მივიდნენ მედიკოსები, მათი კვლევა Journal of Epidemiology and Community Health-ში გამოქვეყნდა. ჩვენი კვლევა აჩვენებს, რომ მუდმივად უნდა გავუწიოთ პროპაგანდა პირის ღრუს ჰიგიენას და ჯანსაღყვებას, აგრეთვე მოუწოდოთ ახალგაზრდა დედებს და ორსულ ქალებს რეგულარულად ეწვიონ სტომატოლოგს, რათა მომავალში მსგავსი პრობლემები თავიდან აიცილონ, წერენ სპეციალისტები. მსოფლიოს განვითარებული ქვეყნების უმრავლესობაში დიდი ხანია არსებობს წარმოდგენა იმაზე, რომ ორსულობა და ბავშვის გაჩენა ქალის ორგანიზმისთვის ცხადია, უყოლოდ არასდროს ხდება. ამ წარმოდგენის მიხედვით ყველაზე მეტად ძვლები და კბილები ზიანდება და ჩვენს ცხადია არაერთხელ გაგვიგია ეს ინფორმაცია და გამოგვიცდია. ზოგჯერ საკუთარ თავზეც თამბაქოს მოხმარება სმენის დაქვეითებას იწვევს. მეცნიერებმა დასკვნა იაპონიაში მწეველებზე 8 წლიანი დაკვირვების შემდეგ გამოიტანეს. ამის შესახებ სამეცნიერო ჟურნალ Nicotine and Tobacco-ში გამოქვეყნებულ ნაშრომში წავიკითხეთ. კვლევის განმავლობაში იაპონელი მეცნიერები 50,000 ადგილობრივს 2008-დან 2016 წლამდე აკვირდებოდნენ. სამეცნიერო ნაშრომში წერია, რომ მწეველებისთვის სმენის დაქვეითების რისკი მაღალია. აღმოჩნდა, რომ საშუალო სიხშირის მწეველებმა დაახლოებით 1,6-ჯერ მეტად ან ნაწილობრივ დაკარგეს სმენა არამწეველებთან შედარებით. მწეველების იმ ნაწილს, რომლებმაც სიგარეტის მოწევას თავი დაანებეს, სმენის დაკარგვის ალბათობა გარკვეულწილად შეუმცირდათ კიდეც. მორიგი საინტერესო ინფორმაცია, დიდი ბრიტანეთის დედოფალმა ელიზაბეთ მეორემ პრინც ჰარისა და მეგან მარკლის ქორწინებას ფორმალური თანხმობა მისცა წერილში, რომელიც მან დიდი ბრიტანეთის საბჭოს გაუგზავნა, ის თანხმობას გამოხატავს თავისი შვილიშვილისა და მისი საცოლის მოახლოებული ქორწილის დღისადმი. შესაბამისი შინაარსის წერილი ქორწილამდე ცოტა ხნით ადრე პრინც უილიამისა და კეით მიდლტონის დროსაც გაიგზავნა. აღსანიშნავია, რომ წინა შემთხვევაში დედოფალმა კეითი შემდეგი სიტყვებით მოიხსენია: "ჩვენი ერთგული და საყვარელი კეთრინ ელიზაბეთ მიდლტონი", თუმცა პრინც ჰარის საცოლის მიმართ მან მხოლოდ მისი სრული სახელი და გვარი რეიჩელ მეგან მარკლი გამოიყენა.
ემა სტოუნი ლუი ვიტონის სახე გახდა La La Land-ის ვარსკვლავმა, გადაწყვიტა სამოდელო სფეროზეც აქტიურად გადმოერთოს და ფრანგულ სამოდელო სახლთან აქტიურად ითანამშრომლოს კიდეც. ოსკარის მფლობელმა მსახიობმა ბრენდის პირველი კამპანიის ფარგლებში ახალ ვიდეორგოლში მიიღო მონაწილეობა, რომელიც ლოს-ანჯელესშია გადაღებული. ემა სტოუნი ლუი ვიტონის სახე გასული წლის ოქტომბრიდანაა და ჩვენც არ გამოგვრჩება ცხადია მოვლენების არეალიდან. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი ახალგაზრდა და წარმატებული დიზაინერი სტუმრების ბლოგში უნდა გავიცნოთ და გველათით. Tina Brownie, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და talk-show The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ Tetler's 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18.66 მილიარდი $4 მეოთხე ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ზელფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. მისი პროდუქცია უკვე საზღვრებს გარეთ გადის და საქართველოს გარდა უცხოეთშიც აღაფრთოვანებს მომხმარებელს, საიდან ებადება განსხვავებული შექმნის იდეა მას, როგორ მუშაობს სტრატეგიის შექმნაზე და ბიზნესის განვითარებაზე. დიზაინერი ანა ჩიკვილაძე ამბის თხრობით შემოგვიერთდა. ნანუკა, ანა ძალიან მიხარია, რომ მოგბრძანდით ჩემთან სტუდიაში. სილამაზე დაგვეწეხეთ თავს, არაჩვეულებრივ განწყობაზე დავდექი უცბად, როდესაც ასეთ არაჩვეულებრივ ნამუშევრებს ხედავ. მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოგბრძანდით ჩვენ მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენ კიდე მესამე კლასში დაიწყეთ მოდელების ხატვით ფულის შოვნა. აი ესე პირდაპირ ბიზნეს მიმართულება უნდა გავშევოთ. ანანანას პირველი წარმატება როდის მოვიდა და რატომ იყო არჩევანი ქუდები? ჯემროქვაის თაყვანისმცემელი ხომ არ ხარ? ასევე, მაგრამ ჯემროქვაი არ ყოფილა ინსპირაცია. კიბეტორო? ხო, რაც შეეხება მესამე კლასში ეს ჩემმა ოჯახის წევრებმა მოიფიქრეს ესე რომ ჩემთვის мотиваცია მოეცათ, იმიტომ რომ ხატავ ბავშვობიდან. რაც შეეხება ანანანას და უკვე სერიოზულ საქმეს, მეორე წელია რაც ამ სფეროში სერიოზულად ჩავები. და არ ვიცი, საიდან მოდის ეს ყველაფერი, მაგრამ ფაქტია რომ მოდის და კარგად ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს იმ ბიზნეს იდეებში, რაც მოდის. პირველადი პროფესიული არჩევანი რა იყო თქვენი და როგორ გეხმარებათ ბიზნესის მართვაში სწორედ ის პირველადი პროფესიული არჩევანი? ხელოვნებათმცოდნეობაზე ჩავაბარე. ერთ წელს ვსწავლობდი, მაგრამ გადავწყვიტეს რომ სწორედ ეს მიმართულება აგვერჩია, რომელიც დღეს გვაქვს და აღაფრთოვანებს არა მხოლოდ საქართველოს და არამედ მსოფლიოს ეს მახარებს სხვა შორის ძალიან ბევრი აქტივობა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გამარჯვება სწორედ ამ გზაზე, რამდენად ხშირად იღებთ მონაწილეობას საზღვრებს გარეთ გამოფენაში? აი წელს დავიწყე, იანვარში მქონდა პირველად ორი გამოფენა, ორი გერმანიაში. ძალიან ყოფილი ვიყავი, კარგად ჩაიარა ყველაფერმა.
იმაზე კარგად ვიდრეველოდებოდი და თან ისედაც ვიცოდი, მაგრამ კიდევ უფრო დავრწმუნდი, რომ უცხოეთში უფრო აფასებენ ამ ხელნაკეთ ნივთებს. ანუ გამოხმაურება იყო ძალიან დადებითი. ძალიან. შედარება რომ მოვახდინოთ, ესეც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, ქართველი მომხმარებელი უფრო აღფრთოვანეთ ამ ხნის მოღვაწეობის განმავლობაში თუ უცხოელები? ქართველი მომხმარებელი აღვაფრთოვანე, მაგრამ ესე კარგი ხარ, აი აქ გავჩერდით და უცხოელი კლიენტები უკვე მყავს აქტიურად, რომელიც ყიდულობენ და კმაყოფილები არიან და დაიხურავენ ჩემ ქუდებს და ქართველები ნაკლებად. უფრო მეტად აქტიურობენ უცხოელი მომხმარებლები. გამიკვირდრე და კითხვის ნიშანი სავარაუდოდ სახეზეც მაწებია, როგორც იტყვიან ხოლმე. ალბათ უნდა გააქტიურდნენ ქართველი მომხმარებლები. ამ სილამაზეს ნახვის შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ გააქტიურდებიან კიდეც, თუმცა რეალიზება სად ხდება? გერმანიაში, ჯერჯერობით გერმანიაში. საქართველოში როგორ ხდება რეალიზება? საქართველოში ანანანას გარდა მაქვს მაღაზია, ნანუკა დიზაინი ქვია, ეს ჩემს სახელებს ვერ გავუცდი. და იქ ვყიდით ქართულ ბაზარზე მორგებული ქუდები, იქ უფრო გვაქვს ფასებიც შედარებით დაბალი არის და ის არის საქართველოსთვის. აქ ამ პროდუქციით გავდივართ უფრო ევროპაში და საფასო პოლიტიკა როგორია ევროპისთვის და საქართველოსთვის? ევროპისთვის ცოტა ძვირი, იმიტომ რომ იყიდება, აფასებენ ძალიან ზედმეტად ანუ ხელნაკეთი ნივთები ცხადია. ყველგან პატივსაცემია საქართველოშიც მათ შორის ჩვენ მივალთ ნელ-ნელა იქამდე. ყველა ქსოვს და უფრო ისეთი არის ჩვენთვის ახლობელი არის და ბევრი ანუ შინაური არის ეს ქსოვა და იქ ისე არ არის. საზღვრებს გარეთ მაინც და მაინც ყველას ბები არის. ყველას ბები არის. ყველას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ ქუდი მოიქსოვოს ჩვენ. და რამდენი დრო სჭირდება თითო ხელით გაკეთებულ ფუნქციებში? 20 საათი ჭირდება. ღამეების გათენებაც გვიწევს? მე არ მიწევს. აბა, ვისთან ერთად მუშაობ? ყავს იდეალური გუნდი, რომელიც მეხმარება, მგზავრები, მქარგუელები, მკერავები და აი ესე ჩემ რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული ნანუკა? სადღაც 12 ქალი ვართ. არაჩვეულებრივი 12 ქალი, რომელიც ქმნის გენიალური 12 ქალი. გენიალური ნამუშევრების შექმნისთვის სანიშნულოვანია სხვა შორის ეს. მშობლები როგორ შეეხნენ თქვენში ოჯახის ტრადიციის გაგრძელებას, ესე თამამად შემიძლია თქვა და ვინ არის გამორჩეული მრჩეველი, ვის აზრსაც ითვალისწინებთ ხშირად? ოჯახმა თვითონ შემომაპარა, როგორც გითხარით, ესე მიხდიდნენ სკოლის მოსწავლეს, ჩამიკუჭავდნენ აცლავს, მიდი დახატე და მე ყიდნენ ჩემ დახატებს. რა თქმა უნდა, დედა და დეიდა ძალიან გულშემატკივრობენ, ჩემ გვერდით არიან. ყველაზე კარგად მათ უხსნია, ესე რო გითხრათ, რომ პროფესიონალურად ხატავენ, არა. დედა ჩემი არის იდეალური ქსოვაში და დეიდა ჩემი არის იდეალური ქარგვაში და მათ რჩევებსაც ითვალისწინებთ. და ორივეს ესე შერწყმა გამოვედი მე, რომ ყველაფერი რაღაცნაირად დაბალანსებულად ვიცი და მაქვს. აი ეს კრეატიული იდეები როგორ გებატებათ? ეს შეიძლება ნებისმიერ ადგილას მოვიდეს იდეა, მაგალითად სტუდიაში შტომის დროს. კი და ძალიან დამეხმარა, ეხა მოგზაურობა ეს 2 წელი არის ამ ანანანას ფარგლებში, მიწევს ძალიან ხშირად მოგზაურობა და მივხვდი რას ნიშნავს ინსპირაციის ძიება, მოძიება რაღაცისგან გერმანიაში გადის ექსპორტზე თქვენი ნამუშევრები, თქვენი არაჩვეულებრივი ნამუშევრები. კიდევ რომელი ქვეყნების დამატებას გეკმოთ? ჯერჯერობით ვარ გერმანიაში, სამ ქალაქში იყიდება ჩემი ქუდები. მიდის მოლაპარაკებები სხვა ქვეყნებთან თუ არა? კი, აი ეხლა ველოდები იტალიიდან პასუხს, ცოტა აგვიანებენ, იმიტომ რომ არ ვიცი რატო, მაგრამ ნუ აგვიანებენ, ველოდები პასუხს. ეხლა ზაფხულში მაქვს დაგმილი ჩინეთში წასვლა, იმიტომ რომ ჩინეთი, იაპონია მგონია რომ მოხდება ანანანას და ნახოთ ჩინეთი და იაპონია. იაპონელი ხალხი ხშირი არის. ასეთი ინტუიცია მოდის, ეს არის თავარი, კი ბატონო. და დაგეგმილი მაქვს მოსკოვში. ჩემი კლიენტების აი ნანუკა დიზაინი რო ახსენე მაღაზიის, ძირთადად ქართველების გარდა ყავს რუსები. ძალიან ჩვენი კი ჩვენი ნამუშევრები. რა სახის განვითარება ექნება უკვე ასორტიმენტის გამრავალფეროვნების კუთხით? აი ეხა დავიწყეთ ეს ფეტრის შლაპები და ქუდები, ეს არასდროს არ გავგიკეთებია, სულ ქსოვდით და პირველი ნაბიჯი ეს არის. ასევე აი მოსკოვი მაქვს დაგეგმილი თქვა, მოსკოვში მინდა რომ 100 წელს წავიღე, ჩემი ყველაზე დიდი ოცნება რომ 100 წელს გავაკეთე, იმიტომ რომ კიდე უფრო მინდა რომ ის გავაკეთო, აი ქუდები უკვე რაღაცნაირად ქუდები ჩემია და 100 წელს მინდა. სიახლე გინდა და სინჯო და სადო, რა თქმა უნდა, ახალი განვითარების ეტაპი ბრენდში.
რამდენად ფერადია, იმდენად ფერადია, ნამდვილად ფერადია. შავი ფერიც არის გამოყენებული, სხვადასხვა ფერთან ერთად ცხადია და იმდენად გვინდა რომ ეს ხელოვნების ნიმუშები, თქვენი ნამუშევრები გამოფენის სახით ვიხილოთ საქართველოში, რომ არ შემიძლია არ დავგეგმოთ სწორედ ქალების ნარატივის სტუდიაში ეს მიმართულება. როდის შეგვეძლება გამოფენის სახით თბილისში ან თუნდაც სხვა შორის რეგიონებშიც ვიხილოთ თქვენი ნამუშევრების რეგიონებში არ ვიცი, ჯერ სამწუხაროდ მაგაზე არ მიფიქრია, მაგრამ აუცილებლად დავფიქრდები. თბილისში ვერ გეტყვით რუს პასუხს, მაგრამ გაზაფხულზე არის რაღაცები დაგეგმილი. კი. ანონსის სახით მაინც გამოგზავნეთ. გაზაფხულზე მაგათი მოვიკითხავთ აუცილებლად. ჩემი რო ფაისას დავაპატიჟებთ, ვიცი რომ აღფრთოვანდება, სხვა შორის რაღაც კუთხით უნდა მივაწოდოთ მას ხმა. ხო, არ ვიცი რამდენად დაინტერესდება. მე ვფიქრობ, როგორც მისი ასევე თაყვანისმცემელი, რომ სწორედ ამ მიმართულებით თქვენი არაჩვეულებრივი დიზაინით ისიც დაინტერესდება. არა მხოლოდ ქალებისთვის ხმით და კაცებისთვისაც თუ მხოლოდ ქალებზე გაკეთებული. ჯერჯერობით მაქვს მხოლოდ ქალებისთვის გაკეთებული, აი კაცებისთვის ჩემ შინაურებს და ახლობლებისთვის მიჩვენე. ვიცოდი რომ ეს მიმართულებაც იყო სადღაც. კი, მაგრამ გეგმაში მაქვს ძალიან მინდა ეხლა ამ გამოფენებს რო ჩავამთავრებ სექტემბრიდან მინდა რომ კაცები და ბავშვები დავამატო. და ბავშვებიც გამიკეთებია 1-2 ქუდი და წარმატებით გაიყიდა და თანაბრად ვანაწილდებთ ყურადღებას. კი, მაგრამ ჯერ ქალებს ვაქცევ ყურადღებას ბოდიში. ყველას ერთად მივაქცევთ ყურადღებას, მომდევნო გამოფენას საზღვრებს გარეთ ხომ არ იგეგმება უახლოეს? კი, თბილისში ეს გამოფენები ნაკლებად მაქვს დაგეგმილი. ეხა პარიზში პრემიერ კლასზე ვაპირებ რომ გავიტანო ჩემი პროდუქცია. აუცილებლად მოსკოვში მივდივარ სექტემბერში, კი და აი ნახოთ ჩინეთში როგორ იქნება და რა იქნება. პირობა დავტოვოთ აქვე, რომ ექსკლუზივი აუცილებლად ქალების ნარატივისთვის გიქრება. გამოფენის შედეგის შემდეგ და იმ არაჩვეულებრივ გამოხმაურების შემდეგ, რომელსაც მე პირადად ნამდვილად ველოდები და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ. ქართველი მომხმარებელიც აქტიურდება დღევანდელი გადაცემის შემდეგ, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა იმ ენერგეტიკისთვის, რომელიც დაგვიტოვეთ, იმ ლამაზი სანახაობისთვის, რომელიც სტუდიაში მოვაწყეთ. ანა ჩიკვილაძე, დიზაინერი, ბრენდის დამფუძნებელი, საინტერესო მიმართულების შემქმნელი, რომელსაც არ ვემშვიდობებით დიდი ხნით ქალების ნარატივში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, არაჩვეულებრივ საწყის გისურვებთ ცხადია შრომის კვირისა ორშაბათიან დღეს ძიმე სამუშაო და გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე აუცილებლად გვჭირდება დადებითი ენერგეტიკა, რომელიც ხვალინდელ დღემდე გაგვყვება. ხვალ ზუსტად 11-ზე ხვდებით მორიგი ნარატივით ერთმანეთს დროებით.